Снайперист ყოიამი მსხვერპლა. ნაღმზე აფეთქდა. დაქორწინებას აპირებდა. თანამებზოს გადაებ. დედასთან დამშვიდობება მოაწესრიგა. ტერორისტებმა მოკლეს. ბავშვები დაუბლდნენ. ჩემო ფილმა დატოვა საცოლე. ძალიან გთხოვილოთ ეს ჩემთვის. მაშინ მიგწერი სიამაყეროთ, მა წავიდა ძმის. მოსაწვიდეს. მოსაწვიდეს. ავღანეთში იყო. Ben esvamızda da şöyle ismaç çabuydu da izle bayıttan dibet. Mera mokde biyo. Keşöyle batı çotata moysun kıldı. Am beçe ma su kola mitsod merom ikiden an çamo videodu nen da ara. An ara. Gmiri gavzat. Vatka çibici. Otuşabat. Gmire bis istoriya nenuka şauşi.